ეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ხატი აკვატაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან. საღამომშვიდობისა დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოვლენათა ეპიცენტრია. საღამომშვიდობისა ვაჯამებთ საინფორმაციო დღეს. ახალი ფრონტი მომავალი არჩევნების დისკრედიტაციისათვის. იყო ასეთ სხვა გეგმა ის რომ არ დაკომპლექტებული იყო ცესკო. ოპოზიციის და მესამე სექტორის ნაწილი ცესკოს თავმჯდომარის კონკურსის ჩაშლას ცდილობს. მედიაზე ძალადობისთვის ბრალდებულების სასამართლო პროცესები დაკავებულთა რაოდენობა იზრდება. ჟურნალისტებზე ძალადობა, რაც არის ძალიან მძიმე, როდესაც სახელმწიფო ძალადობაა ეს. ბოლო ამბები საქალაქო სასამართლოდან. 17 წლიანი წარმატებული მისია. ეს იყო ჩვენი მებრძოლების თავდადებული ბრძოლა. ავღანეთიდან დაბრუნებული სამხედროები მხედრული მამაცობისათვის დაჯილდოვდნენ. გაუმარჯოს ქართულ ჯარს, გაუმარჯოს საქართველოს. სამი დაუვიწყარი კონცერტი ღიაცის ქვეშ. 24 ჯაზ ფესტივალი თბილისიდან შავი ზღვის სანაპიროზე გადაინაცვლებს. ძალადობაში ბრალდებულთა პროცესი ნინო არვლიანის საქალაქო სასამართლოდან შემოგვერთება. ვაკანტური ადგილები ცესკოში პარლამენტი პრეზიდენტის გადაწყვეტილებას ელის სოხობერიძე ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. ცესკოს კანდიდატურების შესარჩევი კონკურსი დასრულდა. კომისიის არჩევანს პრეზიდენტმა უნდა გადახედოს და გადაწყვეტილება პარლამენტს გადაუგზავნოს. მესამე სექტორის ნაწილი სალომე ზურაბიშვილს პირდაპირ პროცესის ჩაშლისაკენ მოუწოდებს. პარალელურად ოპოზიცია კანდიდატურების ჩაგდებით იმუქრება. კოორდინირებული ქცევა მომავალი არჩევნების დისკრედიტაციისათვის. ქართული ოცნება ოპონენტებს ამ მიზანზე უარის თქმას და საკანონმდებლო განხილვებისათვის მომზადებას ურჩევს. საკონკურსო კომისიამ თავმჯდომარის პოსტზე წარსადგენად ორი ადამიანი შეარჩია. ორივეს ცესკოში მუშაობის გამოცდილება აქვს, ამას კი ოპოზიცია მათი დისკრიმინაციისთვის იყენებს. საკონკურსო კომისიაში მყოფი 5 არასამთავრობო ორგანიზაციიდან 4-მა არცერთ კანდიდატს არ მისცა ხმა. ვინ იქნებოდა მისაღები, ამას ვერც ოპოზიცია აკონკრეტებს, ვერც მესამე სექტორი. ქართული ოცნება კი პროცესის მოწინააღმდეგეების განზრახვას ასე აყალიბებს. მისაღები და სანდუა მხოლოდ მათი ინტერესის გამტარებელი. სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. სოფო, რა ვადებში უნდა ველოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებას? სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილება არის ახლა ყველაზე მთავარი და მას უნდა ველოდოთ უკვე ორშაბათს, რადგან ოფიციალურად 3 დღე აქვს საქართველოს პრეზიდენტს საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად. მანამდე კი გეტყვით, რომ ცესკოს თავმჯდომარეობის ვაკანტურ თანამდებობაზე შერჩეული კანდიდატები შეიძლება ითქვას პირდაპირ, რომ შერჩეულები არიან კომისიაში აკადემიური წრეების მხრიდან, რადგან არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ისინი რომლებიც მუშაობდნენ ამ კომისიაში, მხარი არ დაუჭირეს არცერთ კანდიდატურას. მათი მთავარი არგუმენტი არის ის, რომ ისინი ვერ აკმაყოფილებდნენ მთავარ მოთხოვნას, რაც არის სანდოობა და მიუკერძოებლობა. კომისიის თავმჯდომარე მეტიც პირდაპირ მოუწოდებს საქართველოს პრეზიდენტს, რომ მანეს არ დაუჭიროს მხარი კომისიის მიერ ხმათა უმრავლესობით წარდგენილ თავმჯდომარეობის კანდიდატებს. ეს კი ნიშნავს, რომ გიორგი კლდიაშვილი მაგათად მზად არის, რომ თავიდან იმუშაოს ამ საკითხზე. გარდა გიორგი კლდიაშვილისა, კომისიის თავმჯდომარეობის კანდიდატურებს მხარი, როგორც გითხარით, არ დაუჭირა არც საიას თავმჯდომარემ, ასევე არც საერთაშორისო გამჭვირვალობის და სამართლიანი არჩევნების წარმომადგენლებმაც. მათი მთავარი არგუმენტი სწორედ ნდობის არარსებობას ეფუძნება. საბოლოო ჯამში კი კომისიამ ხმათა უმრავლესობით შეარჩია 2 კანდიდატურა, ორივე მათგანი ცესკოს მოქმედი თანამშრომელი არის, მათ შორის ერთი 13 წლიანი გამოცდილებით. მე მოუწოდე პრეზიდენტს, რომ არ დაუჭიროს მხარი თავმჯდომარეობის კანდიდატებს. ასე მოიქცა თავადაც და საკუთარი არგუმენტები. საკონკურსო კომისიის თავმჯდომარემ პრეზიდენტს წერილობითი ფორმითაც გაუგზავნა. კომისიამ ხმათა უმრავლესობით ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატებად გიორგი კალანდარიშვილი და გიორგი სანტურიანი ისე აირჩია, რომ მათ 4 არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლის მხარდაჭერა ვერ მოიპოვეს. ორივე მათგანი ცესკოს მოქმედი თანამშრომელია. კალანდარიშვილი ადამიანური რესურსების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. სანტურიანი კი იურიდიულ სამსახურს. ისინი უნდა იყვნენ მიუკერძოებლები და ისინი უნდა იყვნენ პრინციპულები. ეს მე ვერ დავინახე ვერცერთ კანდიდატში. გიორგი კალანდარიშვილის მსგავსად ფიქრობს ნიკა სიმონიშვილიც, რომელიც ღია დარც იმის თქმას ერიდება, რომ საკონკურსო კომისიის გადაწყვეტილება მაღალ სტანდარტებს არ ეფუძნება. მეტიც საიას თავმჯდომარეს აქვს ეჭვი, რომ კომისიის წევრთა ნაწილი კონკრეტული კანდიდატების სასარგებლოდ შეთანხმებულად მოქმედებდნენ. მე რა თქმა უნდა ვერ გავამხელთ თათვირის საიდუმლოებას, მაგრამ მათი გამოთქმული პოზიციებიდან გამომდინარე მე სერიოზული ეჭვები მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი მაღალი სტანდარტით მოქმედებდნენ და ისინი ერთმანეთთან არ იყვნენ შეთანხმებულები.
შერჩეული კანდიდატებიდან მედიასთან დღეს მხოლოდ ერთი გამოჩნდა, გიორგი კალანდარიშვილი წუხს, რომ არასამთავრობო სექტორის ნდობა ვერ მოიპოვა, თუმცა პასუხად ამტკიცებს, რომ მისი მისამართით ბოლო ორი დღეა დეზინფორმაციული კამპანია მიმდინარეობს. მისი შინაარსიდან გამომდინარე პირდაპირ ემსახურება იმას, რომ ჩემი როგორც დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი პროფესიული მოხელის ასოცირება მოხდეს გარკვეულ პოლიტიკურ ძალებთან. კომისიამ ცესკოს წევრობის ორ ვაკანტურ თანამდებობაზე თამარა სართანიას, ანა მიქელაძის, ლელა ტალიურის, გია ცაცაშვილისა და მაია ზარიძის კანდიდატურები შეარჩია. ცესკოს ყოფილი პრესპიკერი ამბობს, რომ მისი მიზანი უწყების მიმართ ნდობის გაზრდა. იგივე მოტივი აქვს თამარა სართანიასაც, რომელიც სამართლიანი არჩევნების გამგეობის თავმჯდომარეა. ამ ორგანიზაციას 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისას ხმების დათვლის პარალელური შედეგების სკანდალი უკავშირდება. ჩემი მთავარი მიზანი არის მაქსიმალური წვლილი შევიტანო იმაში, რომ პირველ რიგში აღდგეს ნდობა ცესკოს მიმართ. კომისიის წევრს პროფესიონალიზმთან და განათლებასთან ერთად ასევე უნდა ქონდეს ის ნიშნები და ის თვისებები, რაც არის პირველ რიგში მიუკერძოებლობა, ნეიტრალურობა და პრინციპულობა. თუ საქართველოს პრეზიდენტი საკონკურსო კომისიის პოზიციას გაიზიარებს და პარლამენტს დასამტკიცებლად კალანდარიშვილისა და სანტურიანის კანდიდატურებს გადაუგზავნის, უკვე ცნობილია, რომ მათ ოპოზიციის მხარდაჭერა არ ექნებათ. ეს ადამიანები წლები არიან ცესკოს თანამშრომლები, არიან ჟვანიას გუნდის, ანუ ქართული ოცნების გუნდის წარმომადგენლები და ატარებენ იმ განყალბების პოლიტიკას, რაც წლების განმავლობაში ხდებოდა. კალანდარიშვილის წარდგენა არ შეიძლებოდა, რადგან მას ვიცნობ მე უცხებათა შორისი საბჭოში ხშირად იყო წარმოდგენილი ცენტრალური საარჩევნო კომისიის სტომებზე. და პირ არ მოვედედები ამისთვის, ეს იყო ერთ-ერთი გამправებელი. შეიძლება ისინი არიან თავისათვის პროფესიონალები, მაგრამ ისინი არიან სისტემის მიერ შემოთავაზებული კანდიდატები, გულისხმობ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და სისტემის მიერ შემოთავაზებულ კანდიდატს ვერ ექნება ფართო საზოგადოებრივი მხარდაჭერა. წინასწარი განცხადებების გაკეთების ნაცვლად ოპოზიციას განხილვებში ჩართვისკენ მოუწოდებს პარლამენტის ვიცესპიკერი. ქართულ ოცნებაში ვარაუდობენ იმასაც, რომ საკონკურსო კომისიის წევრმა არასამთავრობოებმა შერჩევისას ოპოზიციის სასარგებლოდ იმოქმედეს. როგორც ჩანს, იყო ასე ვთქვათ, გეგმა ის, რომ არ დაკომპლექტებულიყო ცესკო, შედეგად მივიღებთ ჩვენ ამ არჩევნებზე ოპოზიციის უმრავლესობის, ოპოზიციური პარტიების უმრავლესობის კონდეს ცესკოს, რომლის თავმჯდომარე იქნება და ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი. თუ ჩვენ ყველა წინასწარ გავაკეთებთ განცხადებებს, რომ ეს არის არასანდო და მომავალში არჩევნები, რომელიც ჯერ არ ჩატარებულა, უკვე არის ცუდი და საშინელი და ეს ნდობას ამიმსახურებს, რა თქმა უნდა, მე ვიშვიში და წუწუნი, სად არის სანდოობა და რატომ არის დაბალი სანდოობა, ფიქრობ, რომ არის პოლიტიკური ინფანტილიზმი. ოპოზიციის მხრიდან არავინ არ გამოიწვევს სანდოობა, სანამ თავიანთი წარმომადგენელი არ იქნება იქ დანიშნული. ახლა ჯერი საქართველოს პრეზიდენტია სალომე ზურაბიშვილმა გადაწყვეტილება მაქსიმუმ ორ შაბათს უნდა მიიღოს. ამის შემდეგ პროცესები საკანონმდებლო ორგანოში გადაინაცვლებს. თუ პარლამენტი ცესკოს ახალ თავმჯდომარეს ხმათა 2/3-ით ვერ აირჩევს, მაშინ ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი არა 5 წლით, არამედ 6 თვით აირჩევა. ვიდრე პრეზიდენტი საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს, კანონმდებლები უკვე კამათობენ ამ საკითხის ირგვლივ. ასე იყო დღეს ბიუროს ხდომაზე, მას შეოდესაც ხატია დეკანოიძემ მართველი პარტიის მისამართი თქვა, რომ საკონკურსო კომისიის მიერ შერჩეული კანდიდატურები მის დასტურია, რომ ქვეყანაში პოლიტიკური ტემპერატურა მნიშვნელოვნად აიწევს. შალვა პაპუაშვილმა უპასუხა ხატია დეკანოიძეს, მას შეახსენა, რომ ცესკოს თავმჯდომარის არჩევის ახალი წესი 19 აპრილის შეთანხმებით არის გაწერილი, იმ ევროპული შეთანხმებით, რომლის ნაწილიც ამ დრომდე არ გახდა ნაციონალური მოძრაობის წევრი და დამატები ნაციონალური მოძრაობა და დამატები ჩალვა პაპუაშვილმა ამ პარტიას შეახსენა, ისიც რა უთხრა მათ რამდენიმე დღის წინ მაღალი რანგის ევროპელმა სტუმარმა. ჩვენ უკვე ვიცით, ვინ არის შერჩეული უმრავლესობის მიერ თავმჯდომარის, ასე ვთქვათ, პოზიციაზე, ამიტომ ეს იქნება ის, რაც გამოიწევს კიდევ ერთხელ პროცესების, ასე ვთქვათ, მაღალ ტემპერატურაზე აყვანეს. განსაკუთრებით საკურველი, როდესაც ნაციონალური მოძრაობა რაღაცებზე მოგვიწოდებს საერთო ჯამში ცესკოსთან დაკავშირებით, თვითონ ეს პროცესი დაკავშირებული არის 19 აპრილის შეთანხმებიდან გამომდინარე რეფორმასთან, რომელსაც არც ხელშეკრულებას, არც რეფორმას ნაციონალურ მოძრაობამ მხარი არ დაუჭირა. ამ ოთახში ვიძახით, სადაც ხდებოდით ევროკომისარ ვარჰეის და 6-ჯერ გაიმეორა, რომ ყველამ უნდა მოაწეროს ხელი და 6-ჯერვე ქალბატონ ხატიას შეხედა, ჯერ ხელი მოაწერეთო, ასე თქვა ევროკომისარმა და შემდეგ ეს პრეტენზიები შეიძლება საერთოდ განხილვის საკითხად დადგეს. დიახ, ევროკომისართან შეხვედრაზე გახდით
და მათ შორის თქვენც იყავით, მე მგონი თუ არ ვცდები და ისიც გვახსოვს, ახლა მე ვიცი რომ თქვენ იცით ინგლისური ენა და გაიგეთ რა თქვა. შეთანხმებას თქვენ ხომ მოაწერეთ ხელი? ამიტომ ამ შეთანხმების შესრულებისკენ რა თქვა ბატონმა, ასე ვთქვათ, ევროკომისარმა, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ვინც ვიყავით იმ შეხვედრაზე. მაშინ ასე ახლა უნდა დაველოდოთ საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილება იქნება მნიშვნელოვანი იმის გასარკვევად საბოლოო ჯამში ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეობის კანდიდატები, რომელიც საკონკურსო კომისიამ შეარჩია, გავიგოთ გაიგზავნება თუ არა საკანონმდებლო ორგანოში. მადლობა სოფო სოფობერიძე საუბრობდა პირდაპირებში. მედიის წარმომადგენლებზე ძალადობაში ბრალდებულთა სასამართლო პროცესები კი გრძელდება, დაკავებულთა ნაწილს პატიმრობა უკვე შეეფარდა. პროკურატურა ახვეთის ღონისძიების სახით მხოლოდ ამ ფორმას მოითხოვს. გრძელდება ინციდენტების სხვა მონაწილეთა საქმეების განხილვა. თბილისი პრაიდის და მოძრაობა სირცხულიას ოფისების დაზიანებისათვის დაპატიმრებულთა საქმეზე სასამართლო ხვალ იმსჯელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სისხლის სამართლებრივი დევნა 17 პირის მიმართ აქვს დაწყებული. ჟურნალისტებზე ძალადობა, სახელმწიფოზე ძალადობა, ამბობს შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური, დამნაშავეთა წრის გაფართოვებასაც არ გამორიცხავს. დანაშაული, რომელიც არღვევს სახელმწიფო სტაბილურობას, ეს კი მოსამართლის შეფასებაა. 13 დაკავებულიდან 8-ს პატიმრობა უკვე შეეფარდა, დანარჩენის პროცესი სწორედ ახლა იწყება. საქალაქო სასამართლოდან ნინო არგულიანი გვერდება. ლევან, ჟურნალისტებზე ძალადობის ბრალდებით დაკავებული 5 პირის პროცესი საქალაქო სასამართლოში 6 საათზე იყო ჩანიშნული, თუმცა 2 საათის დაგვიანებით რამდენიმე წუთის წინ დაიწყო და ცნობილია, რომ პროცესზე სახელმწიფო ბრალდება პროკურატურა ახვეთის სახით პატიმრობას მოითხოვს. ცნობილია ისიც, რომ თავად დაკავებულები წარდგენილ ბრალს არ იზიარებენ და არ ეთანხმებიან. მათი პოზიციები უფრო მოგვიანებით გახდება ცნობილი, მანამდე კი ცნობილია იმ 4 დაკავებულის პოზიცია, რომლის პროცესიც დღეს ასევე საქალაქოში გაიმართა და რომლებიც მოსამართლემ წინასწარ პატიმრობაში გაუშვა. მიუხედავად იმისა, რომ თავად დაკავებულებიც და მათი ადვოკატებიც ირწმუნებოდნენ, რომ მედიის წარმომადგენლებზე არ უძალადიათ, მოსამართლემ ახვეთის სახით მათ სწორედ პატიმრობა შეუფარდა და დაეთანხმა პროკურატურის შუამდგომლობას და ასევე გაიზიარა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები. შეიძლება ითქვას, რომ დღეს მოსამართლე რომან ხორავა იყო გამონაკლისი, რადგან როგორც წესი მოსამართლეები საკუთარ პოზიციებს არ ასაჯაროებენ სასამართლო პროცესზე, არაკეთებენ შეფასებით განცხადებას, თუმცა რომან ხორავამ დღეს დაკავებულებს ღიად უთხრა, რომ მათ მიერ ჩადენილი დანაშაული არის სირცხვილი და უთხრა ისიც, რომ ის რაც მათ ჩაიდინეს ანტისახელმწიფოებრივია. სანამ მაყურებელი სიუჟეტს მოისმენს, როგორ ვითარდებოდა სასამართლოში პროცესები, მანამდე გეტყვით, რომ ქრონიკის ინფორმაციით არ არის გამორიცხული ხვალ მედიაზე ძალადობასთან დაკავშირებით კიდევ რამდენიმე პირი დააკავონ. ჟურნალისტებზე ძალადობაში ბრალდებულებს ჩადენილი დანაშაული დღეს მოსამართლემ სახელმწიფოს წინააღმდეგ ქმედება შეუფასა და სახელმწიფოს სახელით წინასწარ პატიმრობაში გაუშვა. გადაწყვეტილებამდე რომან ხორავამ დაკავებულებს უთხრა, რომ ის რაც 5 ივლისს დედაქალაქის მთავარ მოედანზე ნახა, სრული სიბნელე და დიდი სირცხვილია. მთავარი არხის წარმომადგენლებზე თავდასხმაში ბრალდებულებმა ჩადენილი დანაშაულის გამართლება ემოციური ფონით სცადეს და თქვეს, რომ ზედმეტი მოუვიდათ. მიუხედავად ამისა, არცერთი დაკავებული წარდგენილ ბრალს არ აღიარებს. მეტიც, მათი ადვოკატებისთვის ვიდეო მტკიცებულებები არ არის. დავამტკიცებ, რომ თქვენ ბევრი რამე გეშლებთ. დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტით სასამართლომ ჩათვალა, რომ საკმარისი მტკიცებულებები არსებობდა. ამასთანავე მიიჩნია, რომ ბრალდებულების მხრიდან ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე, მიმალვის საფრთხე და მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხე იყო მომეტებული და პატიმრობა უზრუნველყოფდა მხოლოდ აღნიშნული საფრთხეების უზრუნველყოფას.
ჟურნალისტებზე ძალადობა, სახელმწიფოზე ძალადობა ჩიაფასა ქვეყნის მთავარმა პოლიციელმა. ვახტანგ გომელაურმა მედიას უთხრა, რომ მომხდარს გმობს და 5-6 ივლისს განვითარებული პროცესების გამო დამნაშავეთა წრე გაიზრდება. შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს იმასაც, რომ რუსთაველის გამზირზე სამინისტრო ადეკვატური საპოლიციო ძალებით იყო წარმოდგენილი. ბოშვი წელი მუშაობს ძალადობაში, 9 წელია. თანამდებობაზე ვარ და ესეთი შემთხვევა თუ ერთეულ შემთხვევებს არ ჩავდით ჟურნალისტებზე ძალადობა, რაც არის ძალიან მძიმე, ვეწყვილით იმ სახელმწიფოზე ძალადობა ეს, რაც მაშინ მოხდა. ვეწყვილით პოლიცია, სადაც იყო კადრებს ჩვენ ხო ვიღებთ ხო ყველგან მაქსიმალურად, რაც შეძლეს პოლიციამ გააკეთა. 3200 კაცამდე იყო იმ დროს გამოყვანილი პოლიციის. თავიდან იყო 5 ობიექტი, მერე გახდა 8 ობიექტი, მერე გახდა 18 ობიექტი გამოძახება. ეს ადამიანები ყველგან გადანაწილებული იყო. იყო ცრუ გამოძახებებიც ასევე. რაც შეეხება უსაფრთხოებას, მაქსიმალურად რა თქმა უნდა შევეცდებით, რომ უსაფრთხოც იყოს ყველა ადამიანი, ყველა ჩვენი მოქალაქე, მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის ეს რომელი მხარე იქნება, ჩვენი მოქალაქე ყველა ერთად იგივეა. თბილისის საქალაქო სასამართლომ დაკავებულების უმრავლესობას აღკვეთის სახით პატიმრობა უკვე შეუფარდა. ნაწილის პროცესი კი ხვალგაიმართება. პატრიარქისა და ეკლესიის დისკრედიტაციის მცდელობა კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფები და პერსონები 5-6 ივლისს განვითარებული მოვლენების შემდეგ გააქტიურდნენ. ეკლესიის წინააღმდეგ განსაკუთრებული კრიტიკით გამორჩეული რესპუბლიკური პარტია ყველა ოპოზიციურ ძალას საპატრიარქოს წინააღმდეგ გაერთიანებისაკენ მოუწოდებს. მართულ გუნდში მიმდინარე პროცესს მიზან მიმართულ შეტევად აფასებენ. უკვე წლებია რესპუბლიკური პარტია და მისი თითოეული წევრი საპატრიარქოს მიმართ თავდასხმით გამოირჩევიან. ამბობენ, რომ ეს ინსტიტუცია გავლენას ახდენს პოლიტიკასა და გადაწყვეტილების მიმღებ პირებზე. ხათუნა სამნიძე ამბობს, რომ რუსთაველზე მოძალადე ჯგუფების თავდასხმა მედიაზე სწორედ პატრიარქის პასუხისმგებლობაა. როდესაც სასულიერო პირები, კონკრეტული სასულიერო პირები აკეთებენ ძალადობრივ მოწოდებებს, მათ უკან ყოველთვის მათ ზურგს უმაგრებს პატრიარქი. პატრიარქის გარეშე საპატრიარქო ვერ იღებს ამ ტიპის გადაწყვეტილებს და ვერ აკეთებს ასეთ მოწოდებებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არ არის ლაქუცის დრო, არ არის ენისმოცლებით ლაპარაკის დრო. რესპუბლიკური პარტიის პოზიციას იზიარებს ევროპული საქართველოს ყოფილი წევრიც. ტარიელ ნაკაიძე ამბობს, რომ დროა პოლიტიკოსებმა დუმილი დაარღვიონ და საპატრიარქოს გარშემო არსებულ პრობლემებზე ღიად ისაუბრონ. ჩვენ თუ გვინდა, რომ ავაშენოთ ქვეყანა, რომელსაც დომენს უნდა იყოს დემოკრატიული, თავისუფალი, ეს ქცევები თუნდაც რელიგიური ორგანიზაციებისა და მათ შორის საპატრიარქოს სამწუხაროდ ხელს არ უწყობს ამ განვითარებას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და სასწრაფოა რეაგირება ხელისუფლების. ვალდებული ვარ ჩვენ პოლიტიკოსები, რომ ხმა ავიმაღლოთ. პატრიარქის ყოფილი სტიქაროსანი, რომელმაც მასთან ახლო ურთიერთობით ხელისუფლებაში ყოფნის დროს რეიტინგიც აიმაღლა, დღეს უკვე კათოლიკოს ღიად აკრიტიკებს. გიგი უგულავა, ძმები ბერძენი შვილები, ნიკა გვარამია. ამ ადამიანებმა რუსთაველზე განვითარებული მოვლენების პასუხისმგებლობა მთლიანად პატრიარქს დააკისრეს. მეტიც, საკუთარ Facebook გვერდზე უკვე რამდენიმე დღეა ილია მეორის მიმართ შეურაცხმყოფელ განცხადებებს აქვეყნებენ. პოლიტიკური ლიდერები, რომლებმაც პატრიარქს ღიად შეუტიეს, საზოგადოების პროტესტიც დაიმსახურეს. გოგა ჩანადირი ამბობს, რომ ქართული ეკლესია ქვეყნის ისტორიისა და კულტურის ნაწილია. ფოტოგრაფი ყოველგვარ ძალადობას გმობს და თვლის, რომ საპატრიარქოს მიმართ შეურაცხმყოფელი განცხადებებით პოლიტიკოსები იმ ადამიანებზე ძალადობენ, რომლებიც ამ ინსტიტუციას ყველაზე მეტად ენდობიან. ძალიან ადვილია გალანძღოთ, თუნდაც ეკლესია ძალიან ადვილია გალანძღოთ, თუნდაც სახელმწიფო ინსტიტუტები, მაგრამ შენ თუ რას აკეთებ, იმსაც უკეთესი იყოს გარემოში. ერთმანეთს გადაბრალებს საქმე არ გამოვა, კი ბატონო, ვაბრალოთ ერთმანეთს, რომ აი შენი ბრალია, ყველას ყავს ცუდი და საღი წევრი, მაგრამ ერთი ცუდით არ განისაზღვრა მთელი ინსტიტუცია. საპატრიარქო წუხს ეკლესიის მიმართ პოლიტიკური თავდასხმების გამო სასულიერო პირებს უკვე რამდენიმე დღეა ოპონირების ფორმატში უწევთ ყოფნა. მათთვის ნათელია, ვინ რა მიზნით უტევს პატრიარქს და საპატრიარქოს. არჩევნების წინ ახლავნა ნახავთ ხოლმე პოლიტიკოსებს პატრიარქთან ფოტოებს დადებულს და მერე რაღაცა პერიოდის მერე ამ პოლიტიკოსებმა ბრბო უწოდეს ხალხს და რამოდენიმე თვეში დაიწყებენ ეს პოლიტიკოსები ამ ხალხის ქება დიდებას, რომ ხმები მოიპოვონ. საპატრიარქოში ამბობენ, რომ კონკრეტული ჯგუფები კათოლიკოს პატრიარქს წლებია უტევენ. საზოგადოების დიდი ნაწილი კი კონკრეტული პოლიტიკოსების შეურაცხმყოფელ განცხადებებს გმობს.
ავღანეთში სამშვიდობო მისიის დასრულება სენაკის სამხედრო ბაზაზე აღნიშნეს პრეზიდენტმა, პრემიერმა, თავდაცვის მინისტრმა და ამერიკის ელჩმა. ჯარისკაცებს მადლობა გადაუხადეს ერთგული და წარმატებული სამსახურისთვის. რვა სამხედრო მოსამსახურე მხედრული მამაცობისთვის დაჯილდოვდა, მანამდე კი პატივი მიაგეს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლებში დაღუპულთა ხსოვნას. 17 წლის განმავლობაში სამშვიდობო მისიაში როტაციის წესით 20,000-ზე მეტმა სამხედრო მიმსახურა, საერთაშორისო უსაფრთხოების დაცვას კი 32 ჯარისკაცი ემსხვერპლა. 17-წლიანი წარმატებული მისია დასრულებულია. სენაკის სამხედრო ბაზაზე ავღანეთიდან მშვიდობისა და თავისუფლებისთვის მებრძოლ ქართველ გმირებს უმასპინძლეს. ქვეყნის პირველმა პირებმა ვრცლად ისაუბრეს იმ წვლილზე, რომელიც საქართველოს სახელით ჯარისკაცებმა ნატოს წევრ და პარტნიორ ქვეყნებთან ერთად გლობალური უსაფრთხოების განმტკიცებაში შეიტანეს. უმაღლესმა მთავარსარდალმა სამხედრო მოსამსახურეები მხედრული მამაცობისთვის დააჯილდოვა. ქართველმა ჯარისკაცებმა არაერთხელ დაამტკიცეს, რომ ჩვენი ქვეყანა არის საიმედო და ღირსეული პარტნიორი რეგიონალური და გლობალური გამოწვევების დასაძლებლად. არ დასრულდება ჩვენი ერთობა, ჩვენი სოლიდარობა და ჩვენი ერთიანი ბრძოლა. გაუმარჯოს ქართულ ჯარს, გაუმარჯოს საქართველოს. ჩვენმა ქვეყანამ და ჩვენმა გმირმა სამხედროებმა თავისი ღირსეული წვლილი შეიტანა მსოფლიო მშვიდობის დაცვისა და ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საქმეში. ეს იყო ჩვენი მებრძოლების თავდადებული ბრძოლა, მათი ღირსეული ბრძოლა, რომელთა ჩვენს ქვეყანას განუმტკიცეს ღირსეული პარტნიორის, ხოლო ჩვენს ჯარს მამაცი და პროფესიონალი ჯარის სახელი. ქართულმა ჯარმა სამშვიდობო მისიებში მონაწილეობით მნიშვნელოვანი საბრძოლო გამოცდილება მიიღო, აცხადებს თავდაცვის მინისტრი. დაწმუნებული ვარ, ჩვენი სამხედროების მაღალი რეპუტაცია მომავალში ცხელ შეუწყობს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ჩვენ გვპირდებით, რომ საქართველოს ჯარისკაცი იქნება კიდე უფრო დაფასებული და ამაყი. სწორედ თქვენი დამსახურება საქართველოს მიერ მოპოვებული ნდობის მაღალი ხარისხი საერთაშორისო ასპარეზზე. ეს ნდობა ძალიან მნიშვნელოვანია, საქართველო გახდეს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის სრულუფლებიანი წევრი. ოპერაციები წარმატებით დასრულდა, მინდა მოვიშველიო ბატონი გენერალი მილერის სიტყვები, რომ საქართველოს საუკეთესო ჯარისკაცები ყავს. და ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ დროს წინახაზე იბრძოლებდა მათთან ერთად. ავღანეთის მისიიდან სამშობლოში უსაფრთხო დაბრუნება მიულოცა სამხედროებს ამერიკის ელჩმა, დიპლომატმა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის სახელით განაცხადა, რომ ამერიკა მაღალ შეფასებას აძლევს საქართველოს მონაწილეობას გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფის პროცესში. დიდია თქვენი ღვაწლი იმაში, რომ საერთაშორისო დონეზე საქართველომ თავისი სახელი სამუდამოდ დაიმკვიდროს. თქვენ უკვე გაქვთ პოტენციალი მტრულად განწყობილი ძალებისგან თავი დაიცვათ და სწორი გზავნილები გაუგზავნოთ თქვენს მეგობრებს. მადლობა ასეთი სამაგალითო სამსახურისთვის. ისლამური რესპუბლიკა ქართული კონტინგენტის ბოლო ქვედანაყოფმა 28 ივნის დატოვა. სამშვიდობო ოპერაციებში 20,000-ზე მეტმა ქართველმა სამხედრო მიიღო მონაწილეობა. საქართველოს პირველი ოფიციალური ვიზიტით ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ეწვია მან ინდოეთის პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით საქართველოში წმინდა დიდმოწამე ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილი ჩამოაბრძანა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრს საქართველოს ვიცე-პრემიერი საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი დახვდა. ვიზიტის ფარგლებში მინისტრი ჯაი შანკარი შეხვედრებს გამართავს საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან, ირაკლი ხარებაშვილთან, საქართველოს ვიცე-პრემიერთან, საგარეო წყების ხელმძღვანელ დავით ზალკალიანთან, ასევე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრთან. მონაწილეობას მიიღებს დიდმოწამე დედოფლის წმინდა ნაწილის სამების საკათედრო ტაძარში მიბრძანებისა და საქართველოს ეკლესიისათვის გადაცემის სადღესასწაულო ცერემონიაში. არსებული რეგულაციების შესაბამისად ინდოეთი არ განიხილავს მის ტერიტორიაზე არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი ისტორიული ძეგლის ან სიწმინდის სხვა ქვეყნებისათვის გადაცემას. მიუხედავად ამისა, საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ქართული მხარე ინტენსიურ მოლაპარაკებებს აწარმოებდა ინდოეთის მხარესთან წმინდა ნაწილების საქართველოსათვის მუდმივ მფლობელობაში გადმოცემის თაობაზე, რაც წარმატებით დასრულდა. გულოცავთ მთელ საქართველოს ამ დიდ მოვლენას, რომ ჩვენს მიწაზე ბრუნდება წმინდა დიდმოწამე ქეთევანის წმინდა ნაწილები. მისი ჩამობრძანება არის ძალიან დიდი სტიმული ჩვენთვის და დიდი ნიშანი.
რომ ეს არის გზა ჩვენი ერის გადარჩენის. თავდადება სარწმუნოებისთვის, თავდადება ჩვენი ქვეყნისთვის. ეს მას ესმოდა ჩვენი. ეს დიდი მაგალითი მოცა. აუცმინდა ნაწლების მოძიების პროცესი დაწყებულია ჯერ კიდევ 80-იანი წლებიდან. და დიდი მადლობა და დიდი ღვაწლია მისი უწმინდესობის და უნიტარესობის კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ჩვენი ხელისუფლების განსაკუთრებით მადლობა ეკუთვნის ასევე ჩვენ საელჩოს ინდოეთში. ისტორიული დღეა და ძალიან მნიშვნელოვანი დღე და მე მინდა განსაკუთრებული მადლიერება გამოხატო ინდოეთის მთავრობის მიმართ, რომელმაც უშუალოდ პირადად პრემიერ-მინისტრ მოდის გადაწყვეტილებით წმინდა ქეთევანის წმინდა ნაწილები საქართველოს გადმოსცა და დღეს ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოაბრძანებს წმინდა ნაწილს საქართველოში და ის გადმოეცემა საქართველოს. წლების განმავლობაში იყო ძალიან ბევრი მცდელობა იმისა, რომ წმინდა ქეთევანის ნაწილები საქართველოს დაბრუნებოდა, მაგრამ ვერ ხერხდებოდა და მე ძალიან მიხარია, რომ დღევანდელ პირობებში ჩვენ მომსწრევართ ამ მართლაც ისტორიული მნიშვნელობის მოვლენის. კორონავირუსის ეგრეთ წოდებული ინდური შტამი და ბავშვთა ინფიცირების გაზრდილი მაჩვენებელი. სამი ჩვილის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმე რჩება. ამ ფონზე შესაძლოა მოზარდების ვაქცინაციის პროცესი კიდევ უფრო დაჩქარდეს. ქვეყანა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებს ემის. ქვეყანაში ბავშვთა ინფიცირების შემთხვევები იზრდება. ამ დრომდე მძიმეა ციციშვილის ბავშვთა კლინიკაში მოთავსებული სამი COVID ინფიცირებული ბავშვის მდგომარეობა, რომელთაგან ერთს ეგრეთ წოდებული ინდური შტამი დაუფიქსირდა. სამივე არიან მართვით სუნთქვაზე, სამივეს ასაკვირველია COVID ინფექცია აქვს დადასტურებული, მდგომარეობა სამივეს მძიმეა და ახალი ანუ წინსვლა უკეთესობისკენ ჯერჯერობით არანაირი არ აქვს. ახალგაზრდებში დელტა შტამის სწრაფად გავრცელებისა და კლინიკურად მძიმედ მიმდინარეობის ფონზე ჯანდაცვის სამინისტროში არ გამორიცხავენ, რომ ვაქცინაციის პროცესში ბავშვების ჩართულობაზე იმშელონ. რაც შეეხება ბავშვების ვაქცინაციას, ჩვენ რა თქმა უნდა გავიზიარებთ საერთაშორისო პრაქტიკას და უახლოეს მომავალში შეიკრიბება კომისია, რომელიც იღებს გადაწყვეტილებას ზოგადად ვაქცინაციის პროცესთან მიმართებაში. სპეციალისტები მოზარდს და ვაქცინაციის მსოფლიო პრაქტიკაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ 12-დან 15 წლამდე მოზარდებში ფაიზერით ვაქცინაციის პროცესმა 100%-იანი შედეგი აჩვენა. მათივე თქმით, საქართველოს ამ მიმართულებით მშელობა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციის შემდეგ უნდა დაიწყოს. ბავშვების ვაქცინაცია რამდენიმე ქვეყანაში არის უკვე დაწყებული. ძირითადად ეს ეხება ფაიზერის ვაქცინას და ეს ეხება კონკრეტულ ასაკობრივ ჯგუფს 12 წლის ზემოთ ასაკის ბავშვებს. რა თქმა უნდა, მიმდინარეობს კვლევები უფრო მცირე ასაკის ბავშვებშიც და ყველაზე მცირე ასაკი ის კვლევა, რომელსაც აწარმოებს ფაიზერი, არის 6 თვე და ჩვენ ველოდებით ამ მონაცემების გამოქვეყნებას შემოდგომით. გარშემომყოფების დასაცავად ეპიდემიოლოგები მოსახლეობას იმუნიზაციის პროცესში ჩართვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებენ. ამიტომ გამყრელიზემ დღეს შემთხვევების კიდევ უფრო მატების ფონზე შეზღუდვების გამკაცრებაც არ გამორიცხა. ბავშვებში გადადების მთავარი წყარო არის მშობლები, ამიტომაც მთავარი რეკომენდაციაა, რომ ყველა მშობელი უნდა იყოს ორჯერადად აცრილი. გამკაცრებამდე ყველამ უნდა დავიცვათ ის წესი და რეკომენდაციები, თუ არ გვინდა რომ შეზღუდვები დაწესდეს ქვეყანაში კვლავ, თუ შემთხვევათა რიცხვი გაიზარდა ნახტომისებურად, მაშინ რა თქმა უნდა დაავადებათა კონტროლის ცენტრი დააყენებს საკითხს საკოორდინაციო საბჭოს. ბოლო მონაცემებით ქვეყანაში ჯამურად 290,000-მდე აცრა ჩატარდა, აქედან სრულად უკვე 114,000-მდე მოქალაქეა ვაქცინირებული. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინების არასაკმარისი დოზებისა და დელტა ვარიანტის სწრაფი გავრცელების გამო მსოფლიოში პანდემიის შეჩერება ამ დრომდე ვერ ხერხდება. ქვეყნების სამწუხაროდ ისევ ლოკდაუნს უბრუნდებიან. კანადისა და დიდი ბრიტანეთის საზღვრები აცრილი ტურისტებისთვისაც კი დაკეტილია. სრულად ვაქცინირებულებისათვის კომპანია ფაიზერი იმუნიტეტის გასაძლიერებლად ეგრეთ წოდებული ბუსტერული დოზის რეგისტრაციას ამერიკულ მარეგულირებელს სთხოვს. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციაში კი აცხადებენ, რომ ცოტა ხანში დელტა ვარიანტი ყველა სხვა შტამს ჩაანაცვლებს.
The world is at perilous point. Soplio pandemiis sakhifato fazashia. Coronavirusit gardatsulta machonebelma 4 millions gadaajarba. Zogi erti kveqana sadats mosakhleobis didi natsili vaktsinirebulia, uakhloes toebshi boosteruli dozebit atsreps gekmos. Amastan amsubukeben shezgudvebs titkos pandemia dasrulda. Tumtsa vitareba coronavirusis akhali variantebis gamochenis gamo isev sagangashua. ქვეყნებში, სადაც მოსახლეობის 9%-ზე მეტი უკვე ვაქცინირებულია, კორონავირუსი მაინც სწრაფად ვრცელდება. Მიზეზი COVID-19-ის დელტა ვარიანტია. გაირკვა, რომ ისრაელში, დიდ ბრიტანეთსა და სეიშელის კუნძულებზე ფართო ვაქცინაციამ ვირუსის გავრცელება ვერ შეაჩერა. მსოფლიოს ათობით ქვეყანა კი სრულად ვაქცინირებულებისთვის ეგრეთ წოდებული ბუსტერის გაკეთებაზე დაფიქრდა. ამერიკელ მარეგულირებას ბუსტერის დოზის ავტორიზაციას სთხოვს კომპანია ფაიზერი, სადაც კოლევაზე დაყრდნობით აცხადებენ, რომ ვაქცინის მეორე ოზიდან 6 თვეში კიდევ ერთი აცრა იმუნიტეტს 10-15 ჯერ ზრდის და ინფიცირების რისკს მაქსიმალურად ამცირებს. შტატების მარეგულირებელი კი ჯერ არ ჩქარობს და საფუძვლიან მეცნიერულ კვლევას ელოდება. Srulad vakcinirebuli amerikelebi am droistvis booster dozas ar saqiroeben. Chven mosakhleobis informirebaze vzrunavt da mzadvart, damatebiti doza miwatsodot mosakhleobas, tu ki amas saqirot chatulis mecnieroba. Იმის გამო, რომ ვაქცინები მუშაობს, მაგრამ გავრცელებას არ აფერხებს, რიგი ქვეყნები საზღვრების გახსნას არ ჩქარობენ. კანადის პრემიერ-მინისტრმა უკვე განაცხადა, რომ ქვეყანაში სრულად ვაქცინირებული ტურისტების შეშვებას დიდხანს არაპირებს. დიდმა ბრიტანეთმა კი საზღვრების გადაკვეთის პირობა მხოლოდ თავის მოქალაქეებს, ისიც აცრილებს შეუმსუბუქა. Srulad vakcinirebul britanelebs samshobloshi dabrunebis shemdeg uarqopiti PCR testis sapudzvelze karantinis gavla agar moutsevt. Rats sheekheba utsxo kveqnis vakcinirebul mokhalakheebs, matvis tsesebze chven jer kidev mushaobt da male shedegs palatas tsarvudgen. ევროკავშირმა COVID რეგულაციების შემსუბუქება ცოტა ხნის წინ დაიწყო, თუმცა დელტა ვარიანტის გამო ნიდერლანდების მთავრობა ღამის კლუბებისა და რესტორნების ისევ დახურვას გეგმავს. რთული ეპიდვითარებაა რუსეთში, სადაც უკვე მომქმედი შეზღუდვების ფონზე ოფიციალურ სტატისტიკაში ყოველდღიურად COVID ინფიცირებულთა ახალი ანტირეკორდი ფიქსირდება. საფრანგეთში სამედიცინო პერსონალის სავალდებულო ვაქცინაციაზე მსჯელობენ. Delta ვარიანტი, რომელიც ინდოეთიდან მოვიდა და ბრიტანეთში განვითარდა, უკვე მძვინვარებს ესპანეთში, პორტუგალიასა და ნიდერლანდებში. ის 60%-ით უფრო გადამდებია და ვირუსის ყველა სხვა ვარიანტს მალე ჩაანაცვლებს. საფრანგეთში ინფიცირებულთა 50% უკვე დელტა ვარიანტზე მოდის და არ არის გამორიცხული, მედპერსონალის ვაქცინაცია სავალდებულო გავხადოთ. ევროკავშირისგან განსხვავებით გაცილებით მკაცრია შეზღუდვები სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში. რთული ვითარებაა ვიეტნამში, ტაილანდსა და ინდონეზიაში. სრული ლოკდაუნია გამოცხადებული სამხრეთ კორეის დედაქალაქში. ავსტრალიაში კი სიდნეისა და სამხრეთ უელსის შტატში მოსახლეობას გადაუდებელი აუცილებლობის გარეშე გადაადგილება ეკრძალება. დღის სხვა თემებით დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ. Ჩვენ ყველა პირდაპირ ეთერში ვართ. სასამართლო სისტემა 2012 წლამდე და დღეს იპოვეთ 10 განსხვავება. ოპოზიციამ ამ მარტივ თამაში ქართულ ოცნებასთან ისევ წააგო. შედარება ოპონენტებს არჩილ თალაკვაძემ იმ რიტორიკის პასუხად წარუდგინა, რაც მოსამართლეობის კანდიდატებთან დაკავშირებით ისმის. ოპოზიციის ნაწილი ისევ მოსამართლეთა დანიშნვის შეჩერებას მოითხოვს, მართლმა გუნდმა კონკრეტული არგუმენტების ნაცვლად პასუხად კვლავ ზოგადი პოლიტიკური განცხადებები მიიღო. ხანგრძლივი პროცესის საერთაშორისო რეკომენდაციების დაცვით და გათვალისწინებით ოპოზიციისთვის მხოლოდ ტექნიკური საკითხია. არ შემოიტანოს ხდომაზე კენჭის ყრაზე ის მოსამართლეების კანდიდატურა, რომელიც კანდიდატურები, რომლებიც განხილვაზე, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი იყო. რა უნდა იყოს კიდევ ამ შერჩევის პროცედურაში რეგულაციების დონეზე, რომ თქვენ შეხვიდეთ და ის მოვალეობა შეასრულოთ, რაც გევალებათ პარლამენტში? ტექნიკურ საკითხებზე მე ნუ მედავებით. აქ რა გასაუბრებაზე მელაპარაკებით, ბატონ არჩილ? თავზე დაგვემხო სახელმწიფო რამდენიმე დღის წინ და კანონის უზენაესობა კი არა, საერთოდ არაფერი სახელმწიფოსგან არაფერი აღარ დარჩა. ყოველ დღე აკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოთ, საერთოდ სწორი იყო თუ არა პოლიტიკურად თქვენთან რაიმე შეთანხმებაზე ხელის მოწერა უკაცრავად. არა. ერთი წამით შეთ
არ დაუჭერეთ ხარ, იმიტომ რომ არ შეასრულეთ ის შეთანხმება, რომელსაც ხალი მოვაწერეთ. თქვენ ახლა აქ დასხდეთ და დემაგოგიურად ჩვენ გვესაუბროთ, რა არ მოგწონს ამ პროცესში. ეს არის თქვენი არჩევანი და ამის პოლიტიკურ ფას ცხადია თქვენ აუცილებლად გადაიხდით. ყველაფერი თვითონ სასამართლოს ტექნიკური დეტალია, ერთადერთი რაც არატექნიკური და ძალიან ფილოსოფიური და მნიშვნელოვანი არის ამ ქვეყანაში არის, რომ თქვენ ზოგადად ფიქრობთ, რომ პროცესი უნდა შეჩერდეს. თქვენ არ გაქვთ რეალური შენიშნები, თალბას თქვენს გითამაშიათ ბავშვობაში, იპოვეთ 10 განსხვავება. მოსამართლეების წარდგენა და დამტკიცება ხდებოდა ყოველგვარი კონკურსის, შერჩევის, გასაუბრებების, ჩართულობის გარეშე, წარდგენით და მდუმარე დამტკიცების პროცედურით. არა, სწრაფი და უხარისხო დემაგოგია გვაჩვენეთ თქვენ და ეხა არ გინდათ მოსმენა რეალური ფაქტების. 99% შემთხვევებში მოქალაქე იყო მტყუანი, როცა თქვენთან დაობდა. წელიწადში 3000 ჯერ უჩიოდნენ საკუთარ სახელმწიფოს უსამართლობის გამო სტრასბურგში. დღეს 60%-ით გახლავთ შემცირებული შეჯიბრებითობის სტანდარტი, უბრალოდ არ არსებობდა ეს კანონები, ჩვენ შევცვალეთ. თქვენ დახურეთ სასამართლო პროცესები მოქალაქეებისთვის, უფლებადამცველებისთვის, ჩვენ გავხსენით. ქვეყანა გაყავით ჩვენიანება და არაჩვენიანება და არაჩვენიანები გაყარეთ მთლიანად ყველა სფეროდან და სასამართლოში ჩაერიეთ პოლიტიკურად. უხერხულია ბატონო, არჩილ თქვენი მხრიდან ეს რომ შესაძლოა უხერხულია ეს საუბარი, მესმის. არა, უნდა მოისმინოთ. სოზარ სუბარი რომ ომბუდსმენი იყო, მაშინ გეუბნებოდეთ რომ უხერხული იქნება თქვენთვის ეს წლების შემდეგო. აი მართლაც უხერხულია, აგერ გამოჩნდა. მაგრამ უხერხულად გძნობთ თავს, როცა უსმენთ ამ ლაპარაკს. ხა ბატონო სალომე, თქვენ რადგან ჭეშმარიტების გზაზე დადექით და გაემიჯნეთ ნაცმოძრაობას, ბევრს აღარ გიპასუხებს. მოქალაქეების სახელი თქვენ როგორ ლაპარაკობთ? რა იცით თქვენ მოქალაქეების სასამართლოზე რას ფიქრობენ? რა იცით საერთოდ? სად გამოიკვლიეთ ეს? არც ხარო გაქვთ, არც კვლევა გაქვთ. ლაპარაკობთ ხაერზე, ზოგადად და ზედაპირულად. მთელი პროცესი ტექნიკური რო უწოდეთ თქვენ, სულიად უპასუხისგებლო შეფასება. ანუ რა გამოდის, რომ კონკურსის გამოცხადება, ყველა ვინც მონაწილეობა მიიღო 400 კანდიდატმა, იმათან გასაუბრებები, მედია რო აკვირდება, პარლამენტში მერე ენჯეოები რო კითხვებს უსვამენ, ბოლოს კენჭისყრა ხდება და ეს ყველაფერი კანონით რო არის გაწერილი, ეგ არის ტექნიკური ეს ყველაფერი? ანუ ის მოსამართლეების ტექნიკური მოსამართლეები არიან ყველანი? ანუ თქვენ რო კითხოთ ადამიანმა, ეს თელი საზოგადოება ტექნიკური იყო თქვენი მართველობის დროს და მაგიტომ გვახსოვს რას საკეთებით. გურჯაანში პოლიციის ახალი ადმინისტრაციული შენობა გაიხსნა. ნაგებობა, რომელიც 100-ზე მეტ თანამშრომელზეა გათვლილი, თანამედროვე სტანდარტებს შეესაბამება. შენობაში მოწყობილია დეტექტივების და გამომძიებლების სამუშაო სივრცე, დასაკითხი, ამოსაცნობი და ნივთმტკიცების ოთახები, ასევე სპორტული დარბაზი თანამშრომლებისათვის. გურჯაანის პოლიციის სამმართველოს გარდა ერთ სივრცეში სამინისტროს რამდენიმე დანაყოფი იქნება განთავსებული, მათ შორის საექსპერტო კრიმინალისტური ტიკური სამსახური, დაცვის პოლიცია და დროებითი მოთავსების იზოლატორი. პოლიციის ახალი შენობა შინაგან საქმეთა მინისტრმა გახსნა. ჩვენ ვცდილობთ ახალ შენობებში, რომ ერთად იყოს ეს ყველა დანაყოფი და არ იყოს ცალცალკე გაფანტული. ეს ახალი შენობა კიდევ ვაპირებთ რამდენიმე შენობის უახლოს დროში გახსნას საქართველოს მასშტაბით, ასევე კახეთის მიმართულებაზეც, ასევე დასავლეთის მიმართულებაზეც. ვცდილობთ, რომ მაქსიმალური კომფორტი შეუქმნათ ჩვენს თანამშრომლებს, რათა უფრო გაუადვილეთ მათ ეს მძიმესი სამუშაო, რასაც ასრულებენ ეს ადამიანები ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ოჯახებისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ახალი შენობის გახსნა, იქიდან გამომდინარე, რომ იგი აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, რაც რა თქმა უნდა გაგვიადვილებს მუშაობას, მოქალაქეებთან ურთიერთობას და უფრო გაუმჯობესებს ჩვენ მუშაობის ხარისხს. რეგიონის ჭირშიც რა თქმა უნდა ესეთი ტიპის ინფრასტრუქტურის შექმნა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ცალსახა დაუმჯობესებს მუშაობის ხარისხს და უფრო მეტ სტიმულს აძლევს ჩვენს პოლიციელებს. პოლიციელებს აქვთ ყველა ის პირობა შექმნილი, რათა თავისი პროფესიული ღონისძიებები განახორციელონ მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში. განათლება და ინფრასტრუქტურა, ეს მანეუსა და გარდაბანში ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. ზაურდარგალი ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებს კარგად იცნობს. მაჟორიტარმა ქრონიკის გადამღებ ჯგუფს ერთი დღის განმავლობაში ის პროექტები აჩვენა, რომლებიც უკვე განხორციელებულია და დაგეგმილ სამუშაოებზეც ესაუბრა. ერთი დღე მაჟორიტართან ნახეთ თამარ შარქაძის რეპორტაჟში. პირველ რიგში მინდა განახო ძალიან მაგარი სკოლა,
და სკოლა და განათლება არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩვენთვის. ზაურ დარგალი იმ სკოლაში შეხვდა, რომლის მშენებლობაც ცოტა ხნის წინ დამდება, თანამედროვე სტანდარტებით არის აშენებული. შენობა მთლიანად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ამ სკოლის მთავარი ამოცანა არა მხოლოდ განათლების სრულყოფილი მიღება, არამედ ბავშვებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა. ასეთ მაგარი სკოლები შენდება მარნეულში, შვიდი უკვე ბოლოსკენ გადის და მერვის მშენებლობა დაიწყება უახლოეს მომავალში. სამ სკოლაში ამ პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს სრული სარეაბილიტაციო სამუშაოები. ეს არის მუნიციპალური განვითარების ფონდის მხრიდან დაფინანსებული პროექტები. ჩვენ გვინდა, რომ ყველა სკოლას ჰქონდეს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რადგან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომავალი განათლებული თაობის გაზრდისთვის. საქართველოს მასშტაბით ყველაზე ბევრი სასწავლო დაწესებულება მარნეულსა და გარდაბანში შენდება. მაჟორიტარი ამბობს, რომ მათთვის მნიშვნელოვანია სკოლამდელი ასაკის დაწესებულებების თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვა. ამიტომ ბაღების აშენებასთან ერთად რეგიონში თითქმის ყველა სასწავლებლის რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია მიმდინარეობს. ამ ეტაპზე მარნეულში მიმდინარეობს ორი საბავშვო ბაღის სრული რეაბილიტაცია. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელი ყიზლაჯლოს საბავშვო ბაღში. ჩვენ უკვე გვაქვს ამის პრაქტიკა, რომ რამოდენიმე დიდ ერთეულებში საბავშვო ბაღები აშენდა და გვინდა, რომ გავაგრძელოთ ეს ტენდენცია, რომ არა მარტო ქალაქში და რამოდენიმე სოფელში, არამედ ყველა სოფლის ბავშვს მარნეულში ჰქონდეს მაგის საშუალება, რომ იარო საბავშვო ბაღში. როგორ მოგწონთ აბა ახალი გზა? ქენი პატივის მცემელი ვარ. დიდი მადლობა. ხა დიდ პატივს ხდით. ასევე მე, დიდი. საგზაო ინფრასტრუქტურა მაჟორიტარის განსაკუთრებული ყურადღების ცენტრშია. ზაურ დარგალი ამბობს, რომ ცენტრალურ გზასთან ერთად თითქმის ყველა სოფელში შიდა გზები მოეწყო. გზებთან ერთად მარნეულისა და გარდაბნის მოსახლეობისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი წყლის სისტემის მოწესრიგება. ამ დროისთვის ადგილობრივების 80%-ზე მეც სასმელი წყალი უპრობლემოდ შეუფერხებლად მიეწოდება. მარნეულში დარჩა რამოდენიმე სოფელი, სადაც ცენტრალური მისასვლელი გზა არ არსებობს და ეს პროექტი, ეს პრობლემაც წელს ან მომავალ წელს უკვე მთლიანად მოგვარდება. ქალაქში ახლა დიდი პროექტი მიმდინარეობს, სასმელი წყლის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, თუმცა გარკვეული შეფერხებები მოხდა ამ მიმართულებით. ჩვენ ახლა ვაგრძელებთ კომპანიასთან მუშაობას, რომ ეს პროექტი აქტიურად გაგრძელდეს. მაჟორიტარი ამბობს, რომ ყველაზე მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი გარდაბანში ხორციელდება. ახლა იმ სკვერს გვიჩვენებს, რომლის სარეაბილიტაციო სამუშაოებიც რამდენიმე თვის წინ დასრულდა. ამ სივრცის მოწყობისთვის ბიუჯეტიდან მილიონამდე ლარი დაიხარჯა. მოეწყო სცენა, საბავშვო მოედნები და სპორტული სივრცე. ძალიან კარგი ადგილი შეიქმნა ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ახალგაზრდებისთვის. თქვენ ხედავთ, რომ ახლა ახალგაზრდები აქ თამაშობენ, ვარჯიშობენ და ძალიან მიხარია, რომ ჩვენს ოლქში რეკრეაციულ ზონაზე კეთდება კარგი აქცენტი და ორივე მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს დიდი სკვერების რეაბილიტაცია, ახალი რეკრეაციული ზონების შექმნა. ზაურ დარგალი ამბობს, რომ მისთვის მთავარი პრიორიტეტი მრავალ ეთნიკური მოსახლეობის ერთმანეთთან ინტეგრაცია. უნდა აშენდეს ბიბლიოთეკები, შეიქმნას მულტიფუნქციური ცენტრები, სადაც ყველა ერთად შეძლებს თავმოყრას, აზრების გაცვლას და მეგობრებას და საჭირო განათლების უფასოდ მიღებასაც კი. არ არის მარტო ის, რომ ზაურ დარგალი აზერბაიჯანელი გახდეს პოლიტიკოსი, არა. ეს არის ის, რომ ვიღაცა ახალგაზრდა აზერბაიჯანელი გახდეს მომღერალი, ცნობილი ბიზნესმენი, კულტურის მოღვაწე, ექიმი. ჩვენ გვაქვს ერთი სამშობლო, ჩვენ გვაქვს ერთი ქვეყანა და ყველა ჩვენთაგანის რესურსის ჩართვა და გამოყენება ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, მე ვფიქრობ, რომ იქნება ყველაზე სწორი. მაჟორიტარის მისია ინფრასტრუქტურული პროექტების პარალელურად თითოეული ოჯახის პრობლემით დაინტერესდეს და ყველას თანაბარი ყურადღება მიაქციოს. სპარსეთის ყურის ქვეყნებში საქართველოს ცნობადობის ამაღლების და ტურისტების მოზიდვის მიზნით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ამ მაღალ რეიტინგული საერთაშორისო გამოცემის ბიზნეს ტრეველერ მიდლისტის ჟურნალისტს უმასპინძლა. სამგზავრო და საავიაციო გამოცემის წარმომადგენელი ტურისტული ადგილების გაცნობის შემდეგ საქართველოს შესახებ ვრცელ სტატიას მოამზადებს. აქ თავს უსაფრთხოდ ვგრძნობ, რაც მოგზაურებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია.
უსაფრთხოება ზოგადად და განსაკუთრებით ახლა პანდემიურ რეალობაში მელანი სვანისთვის უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. ჟურნალისტი მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან არაერთი ქვეყნის ბეჭდური მედიისთვის წერს. ამჯერად მისი მიზანი საერთაშორისო გამოცემისთვის ჩვენი ქვეყნის შესახებ სტატიის მომზადებაა. ფიქრობ, საქართველოს ტურიზმის დიდი პოტენციალი აქვს. პირველ რიგში კლიმატია ფანტასტიური. იქნება ეს ზამთრის თუ ზაფხულის კურორტები. ადამიანს შეუძლია აირჩიოს თხილამურებით სრიალის სურს თუ ევროპული სტილის საზაფხულო დასვენება. აქ არის საინტერესო კულტურა, ისტორია, შესაძლებელია კემპინგიც და მაღალი კლასის სასტუმროში ცხოვრებაც. ჟურნალი Business Traveler Middle East ახლო აღმოსავლეთის 20 საერთაშორისო აეროპორტში მსხვილი ავიაკომპანიების ბორტებზე სასტუმროებსა და ტურისტულ სააგენტოებში ვრცელდება. მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში მყოფი ადამიანები მაღალ რეიტინგული საერთაშორისო გამოცემის ფურცლებზე ვრცელი სტატიით ჟურნალისტის მიერ დანახულ ყვარელს, ანანურს, სტეფან წმინდას, ჯუთასა და მცხეთას გაეცნობიან. თითოეული საერთაშორისო მოგზაურივის ხელში ჟურნალი მოხვდება საქართველოს პოტენციური ვიზიტორია. ეს საშუალებას გვაძლევს, რომ კონკრეტულად ამ შემთხვევაში სპარსეთის ყურის ქვეყნებში ძალიან სწორი პოზიციონირება მოახდინოთ იმ ტურისტული პროდუქტის, რომელსაც ჩვენ პოტენციალურ ვიზიტორებს ვთავაზობთ. ინტერნეტის საშუალებითაც ხდება აუდიტორიაზე წვდომა, დაახლოებით ვლაპარაკობთ მინიმუმ მილიონ ნახევარ აუდიტორიაზე, რომელიც გაეცნობა სტატიას ქვეყნის ძირითადი ტურისტული ღირსშესანიშნაობების შესახებ. ჩვენი მთავარი ამოცანა დღეს არის ის, რომ ჩვენ სტრატეგიულ სამიზნე ქვეყნებში, სადაც არიან შედარებით ხარჯულოვანი ტურისტები და მაღალი ვაქცინაციის დონეა, გავზარდოთ ჩვენი ქვეყნის ცნობადობა, როგორც აქტიური ტურისტული მიმართულება, მაგრამ მეორეს მხრივ კიდევ ერთხელ გავაგებიროთ მთელ მსოფლიოს, რომ საქართველო არის უსაფრთხო და ძალიან სტუმართ მოყვარე ქვეყანა. მელანი სვანის საქართველოში მოგზაურობის ამბავი საერთაშორისო გამოცემის ბეჭდურ და ონლაინ პლატფორმებზე რამდენიმე კვირაში გამოქვეყნდება. ეკონომიკის სამინისტრო ქვეყნის პოპულარიზაციის და ტურისტების მოზიდვის მიმართულებით მუშაობას განაგრძობს. ახლო მომავალში ბლოგერების, ჟურნალისტებისა და ტურისტული კომპანიების მოწვევა პოლონეთიდან იგეგმება. დედაქალაქი სამი დღის განმავლობაში რიგით 24 ჯაზ ფესტივალს მასპინძლობდა. ტრადიციულად წლევანდელი ფესტივალის მონაწილეები მსოფლიოში აღიარებული ვარსკვლავები იყვნენ. ბევრი მათგანისთვის საქართველო ის ქვეყანა აღმოჩნდა, სადაც პანდემიის შემდეგ სცენას პირველად დაუბრუნდნენ. სამი დაუვიწყარი კონცერტი ღიაცის ქვეშ ეროვნული მუზეუმის ეზოში გაიმართა აგვისტოში. ჯაზ ფესტივალი ტრადიციულად შავი ზღვის სანაპიროზე გადაინაცვლებს. ივლისი ჯაზ და მელომანებს შავი ზღვის ჯაზ ფესტივალისთვის ჩვეული წვიმიანი ამინდით შეხვდა. თუმცა დედაქალაქში თავისუფლების ცოცხალი მუსიკის სცენაზე დაბრუნებისას მაინც გამოიტარა. მუზეუმის ღია სივრცის აკუსტიკას პირველი გამოცდა ანტონიო სანჩესის დრამის ხმა მოუწყო. ოსკაროსანი ფილმის ბერდმენის თუ შექმნილმა ორიგინალურმა მუსიკამ ანტონიო აღიარებულ სოლო არტისტად აქცია. ხუთი გრემის მფლობელი მუსიკოსი კვარტეტთან ერთად თბილისის ჯაზ ფესტივალს ახალი მუსიკალური პროგრამით ესტუმრა. საოცრად შთამბეჭდავია ეს გარემო, შევხვდი მონატრებულ მსმენელს. სასიამოვნო იყო წვიმაც კი, რომელიც შეწყდა სწორედ კონცერტის დაწყებისას. პანდემიის შემდეგ დაბრუნება შეიძლება ითქვა შედგა თქვენთან ერთად. ორსაათიანი კონცერტის ბისზე მუსიკოსები სცენაზე სიურპრიზით დაბრუნდნენ ამერიკაში მცხოვრებ ქართულ მუსიკოსთან, გიორგი მიქაძესთან ერთად. ძალიან ამაყი ვიყავი, რომ ათგვერდით ვიყავი. ანტონიოს ვიცნობ და ასევე მიგელ ზენოს, რომელთანაც მე ალბომი მაქვს ჩაწერილი ნიუ-იორკში და ეს ალბომი შანშან გამოვიდა და ძალიან პოპულარობით სარგებლობს დღესდღეობით, კერძოდ საფრანგეთში. დროში მოგზაურობას ჰქავდა მარსალისების ოჯახური ჯაზური დინასტიის წარმომადგენლის ბრენდფორდ მარსალისის კონცერტი. სცენაზე შედგა კლასიკური და თანამედროვე ჯაზის შეხვედრა, რომელსაც ფესტივალის მსმენელი დიდხანს ელოდა. საოცარი ხალხი, ბუნება, სამზარეულო და რაც მთავარია, მოიხიბლე იმით, რომ თქვენთან იციან, რას ნიშნავს კარგი მუსიკა. ძალიან ვისიამოვნე აქ ყოფნით. მადლობა Eastern Promotions, რომ საშუალება მოგცა ამერიკის საელჩოს, კულტურის სამინისტროს და ყველას, ვისაც მუსიკა უყვარს, მხარი დაგვეჭირა ამ ფესტივალისთვის. ყოველთვის მზად ვიქნები იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნების კულტურა ხშირად გავუზიაროთ ერთმანეთს.
შეხვედრა ფესტივალის საპატიო სტუმრისთვისაც განსაკუთრებული აღმოჩნდა. საქართველოს პირველი ქვეყანაა, სადაც 18 თვიანი პანდემიური გარჩაკეტილობის შემდეგ ბრენდფორდ მარსალისის სცენას დაუბრუნდა. დიდი იმპროვიზატორის საქსაფონისტის კვარტეტსა და მსმენელ შორის ჯაზის უნივერსალურ ენაზე დაუვიწყარი დიალოგი შედგა. მე მეამაყება, რომ ჩვენი მთავრობა და კულტურის სამინისტრო ხარს უჭერს ჯაზ ფესტივალს და მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს, ვინაიდან მათ ძალიან დიდი მსოფლიო დონის ვარსკვლავები ჩამოიყვანეს თბილისში. საოცარი კონცერტი იყო. ასეთი მძიმე წლის შემდეგ ვფიქრობ თბილისმა ეს დაიმსახურა. ჯაზ ფესტივალი მსოფლიოში ყველა დროის საუკეთესო ჯაზმენ პიანისტთა სიის საპატიო წევრის მონტი ალექსანდერის კონცერტით დასრულდა. თვითნასწავლმა მუსიკოსმა იამაიკური მუსიკის საკუთარი იმპროვიზაციებით მელომანების მოჩვენება ისევ შეძლო. მე ისევ დაუბრუნდი და თავს ისე უგრძნობ როგორც სახლში. როცა ასეთი მეგობრული მსმენელი გისმენს, მაშინ ყოველთვის კარგი გამოდის კონცერტი, რადგან საოცარ ენერგიას გძნობ მათგან. ფანტასტიკურად შეერწყა ერთმანეთს ეს უმაღლესი კლასის საერთაშორისო დონის სამეცნიერო კულტურული სივრცე და ასევე უმაღლესი საერთაშორისო კლასის მუსიკალური შემოქმედება, რომელსაც ამ სამი დღის სამი საღამოს განმავლობაში ვეზიარეთ ყველამ ერთად. რა თქმა უნდა, საფესტივალო სეზონი ამით მხოლოდ გაიხსნა, ამით არ სრულდება. თბილისის წვიმის მუსიკად ქცეული ჯაზი შავი ზღვის სანაპიროს 10 და 11 აგვისტოს ესტუმრება. ეს ყველა სიახლეს გაეცნობით ვებ-გვერდზე იმედი ნიუს სერტიფიკატით. ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო იმედის ათერში FM 105.9 წინგის სპორტის სიახლეებს.